Ევროპული საქართველოს რუსთავის მერობის კანდიდატმა მოსახლეობასთან შემაჯამებელი შეხვედრა გამართა. ნინო იმედაშვილმა მოქალაქეებს საარჩევნო პროგრამა წარუდგინა და სიღარიბის გამოსორების გზებზე ისაუბრა. მოქალაქეებს ასევე სიტყვით მიმართა პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა გიგი უგულაომ და პოლიტიკაში ქალების ჩართულობის მნიშვნელობაზე გაამახვილა ყურადღება. შეთავაზებები საქართველოს მოსახლეობას ყველა ადგილობრივი თუ საერთაშორისო ექსპერტები. ჩვენ გვინდა ყველა ქალაქში და ყველა რაიონში და აქაც რა თქმა უნდა რუსთავში გადავტეხოთ ის სტერეოტიპი, რომელიც ჩამოყალიბებულია უკვე დამოუკიდებლობის პერიოდიდან. ქალბატონები მუშაობენ საზოგადოებრივად აქტიურ ყველა სფეროში, მაგრამ როდესაც ხდება არჩევნები, ძირითადად ვირჩევთხოლმე მამაკაცებს. აქაც რუსთავში ჩვენ გვინდა ეს სტერეოტიპი დავარღვიოთ. არც ერთი კანდიდატი რუსთავში არ არის ისე ორგანიზებული, ისე გულწრფელი, ისე მობილიზებული, როგორც არის ნინო იმედაშვილი. რუსთავის ბიუჯეტში არის შესაძლებელი, რომ გაიზარდოს პენსია 30 ლარი. ადამიანები, რომელიც ხელისუფლებამ გაწირა და წაართვა შემწეობა, მიიღებენ 70 ლარიან ალტერნატიულ შემწეობას. ყველა ბავშვი რუსთავში მიიღებს საბავშვო ბაღის ვაუჩერს, რომ კერძო ბაღი რომ აქვს სახლის წინ და ვერ ახერხებს შესვლას. ყველა მშობელი დღეს მიიღებს 900 ლარიან ვაუჩერს. ეს მოგვიხსნის დაურეგისტრირებლობის პრობლემას.